აბუბაქრ და საოცარი სიო ნაძვის ტოტებს არ უტოვებს ციწვებს ეომება გაზაფხული იღბალს სწრაფად უსმებს დაბერებულ ნიჭებს გააფრთები ცდილობს დიდხანს იყოს აპრილისთვის ამტორებს მოსვლის ხიდებს რაკნას თუ კი ვერ ღალატობს ჩვევას დაიარახს მშვენიერად იხდენს აღარ იკლო გულის ცემავ არა ახლა უფრო ჩქარა ძლიერ მიცემს ისევ ფიქრებს ჩაეჭიდა გონება მარტის ქარი ისევ მათრახს მიქნევს აღარ იკლო გულის ცემავ არა ახლა უფრო ჩქარა ძლიერ მიცემს ისევ ფიქრებს ჩაეჭიდა გონება მარტის ქარი ისევ მათრახს მიქნევს შვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო შემოგევლო ძაზაუკა გუშინ ჩემი დედიკო უფრო უხდება ჩემი დედიკოს დაბადების დღე იყო ნათელი მისულს წელს დაფტოვა რაღაცნაირად მაქ არა და მიყვარს მარტის თვე გაზაფხული მიყვარს ხა შემოდგომას არაფერი მირჩევნია მაგრამ გაზაფხული თავისებურად მიყვარს იმიტომ რომ თვეებიდან ჩემთვის აპრილი ყველაფერია მიუხედავად ყოველ წელს გადამაქვს ვიდეოზე ჩემი ლექსი და რომ ვაკვირდები სულ სხვადასხვანაირად გამომდის. უცნაურია გაზაფხული. რა უნდა გითხრათ აბა მეტი? უბრალოდ რასაც ყოველთვის გეუბნებით იმას გავიმეორებ ჩემო ძვირფასებო მართლაც რომ წუთი და წამია ეს წუთი სოფელი და მე მგონი ადამიანებმა თითეული წამი და თითეული წუთი სიკეთეს უნდა დაუთმოს ძალიან ბევრ და დიდ ქარიშხლებში მივლია ომებს ბრძოლებს თუნდაც საკუთარ თავთან ომს გავიხსენებ და რა ვიცი ალბათ ჩემს ძალიან ახლობლებს გახსოვართ ძალიან ბევრი მეუნება რამ შეგცვალაო არა მგონია ვინმესთვის იმდენჯერ ეტკინოთ გული რამდენჯერაც მემატკინეს გული ჩემო ძვირფასებო რამდენჯერაც მე მიღალატეს მიუხედავად ამისა ყოველთვის ვცდილობ რომ ბოღმარ ჩავიდო გულში კან არ უბრაზდები ეც ადამიანი ვარ მაგრამ მოვერიე მე ჩემს თავს
იმიტომ რომ მეც ბევრისთვის მითხენია გული. მე ხომ ანგელოზი არ ვარ. ამიტომ სულ ვცდილობ რომ თითოეული წამი, თითოეული წუთი დაუთმოს იკეთეს ამ სამყაროს და საერთოდ ადამიანების სიყვარულს. დამიჯერეთ, ძალიან ბევრი რამე მაწუხებს. სულიერად ვიძახი. ძალიან ბევრი რამე მტკივა. ძალიან ბევრი რამე არ მომწონს. მაგრამ უფრო მშვიდად ვუგორძნობ თავს, როდესაც სიკეთეში ვარ. ეს მივაგენი და მე მით ვარ უბედნერესი ადამიანი. ახლა არამც და არამც არ გამიგოთ ისე, რომ ტვის სიყვარული და ტვის პატივისცემა კი შეიძლება ასე ვაშკაცურად შეაფასო ტერი, თუ ის რაინდია, თქვათ, თუ ის ვაშკაცია, ადამიანია, იმიტომ რომ ყველას თავის სიმართლე აქვს. მაგრამ რაც შეეხება იმას, რაზეც მე ვსაუბრობ, მხოლოდ და მხოლოდ სიყვარული და სიკეთეში ცხოვრება გამოსავალი. თორე ტერთან უპირველესად ბრძოლა საჭირო. ამაზე შეთანხმებული ვართ. სრულიად სამყარო. რა თქმა უნდა, პირველ რიგში გონიერი ბრძოლა და მერე უკიდურეს შემთხვევაში, თუ გამოსავალი აღარ არის, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე ხანჯალზეც უნდა გაიკრა ხელი. აუ, საცავედი ახლა მე. აფორიეკებული ვარ სულ. გაზად, მე სულ აფორიეკებული ვარ. არა განსაკუთრებით, მაგრამ განსაკუთრებით მაინც. როდესაც მარტი მთავრდება და აპრილი მოდის. ისევ ფიქრებს ჩაეჭიდა გონება. მარტის ქარი ისევ მათრახს მიქნევს. შემოგევლეთ მეთქვით. ენაცვალოთ. მიყვარხართ, ძალიან მიყვარხართ. აბრაზებთ, მაგრამ მიყვარხართ. ჩემები ხართ. კოცნით და გეფერებით.